ერთი ადამიანი და რა ამბავში ხარ და იმ შეტაკებებს რაც მოყვობოდა იმაზე. Ну, უკეთებ ცუდ კომენტარს, კომენტატორებს. რა ამბავში ხარ, როგორ? რა ამბავში ხარ და რო ესე იგი გამოხვედით, უყველა და აი ტრაგედია რომ მომختارიყო, შეტაკება რომ მომختارიყო. რო სპეცტექნიკა რო გამოეყვანათ და რასაც ითხოვდა ეს ელჩი რომელიც დაგვიჯდა აქა და თითებს გვიქნებს, გაიგე და თვითონ მოძალადეები აქით რო გვიწოდებენ, მოძალადეებს, გაიგე? ტვინი რო გამოგირეცხენ, გამიგე? ნარკოტიკებით და ფსიქოტრონული წამლებით ტვინი რო გამოგირიცხენ და თვითონ მოძალადეებო აქით რო გვიძახით, მოძალადეებს შეხედეთ თქვენ რაებს წერთ და რაებს აკეთებთ საპატრიარქო. შეტაკება არ იყო მეუფე. შეტაკება იქ გენახეთ. შეტაკება იქ გენახათ თქვენ. ეს ტექნიკა რო გამოსულიყავს, გაიგე? თქვენი ზალადობრივი სიმართლიდან ჩვენი სიმართლე რო დავიცათ, გვიწევს, გაიგე? მოწოდება ხალხისა, იმიტომ რომ ზალადობრივი სიმართლეს გვახსოვთ. არა, თქვენ ახალისებთ. თქვენ ახალისებთ იმას, რა ყველაფერ თქვენ ახალისებთ გარყვნილებას, თქვენ აძლევთ გარყვნილებას, თქვენ მოძალადეებო, თქვენ უწევთ პროპაგანდას. თითეული თქვენ პროპაგანდას უწევთ. თითეული უწევთ პროპაგანდას. დია, არა, თქვენ გადააცვლეთ. თქვენზეა მაკპასუხისგებლობა. იცით რუსთაველზე რო გამოვიდეს, შეეხებით ხალხს, ხალხის სიმებს ეხებით, იცით და წირავთ, ამ თქვენ ხართ პასუხისგებელი მაგის მკვლელობაზე და სულელას რატო აკეთებთ ამას, არ იცით ჩვენ ღირს, რატო გვილახავთ ღირსებას? დაიმსახურეთ, იმიტომ რომ და არა, როგორ? რა რა, რატომ თემა თქვენ მოგწონთ? თქვენ მოგწონთ რომ ძალადობ ჩვენზე? თქვენ აა მომისმინე, ნუ ატრიალებ ტექნიკურად. აი, მე პი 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 გეგე ნუ იმაშები, გეგე ნუ ატრიალებ, გეგე.